მოგესალმებით ჩემო საყვარელო გამომწერებო, როგორც შეგვიძლია გავაკეთე კოლაჟი და კოლაჟში წარმოდგენილი იქნება იმ ბავშვების ნამუშევრები, რომლებიც ხატავენ ძალიან აქტიურად. ძალიან უყვართ ხატვა. არიან ძალიან შრომის მოყვარეები და ჩემი ვიდეო გაკვეთილებიდან თითქმის ყველა ნახატი აქვთ დახატული. ამ ბავშვების რაოდენობა, რომლებმაც გამომიგზავნეს ნახატები, არის ძალიან დიდი. შესაბამისად, ამ ერთ ვიდეოში ვერ ჩაეტია ყველას ნამუშევარი და ვიდეო დაიყოფა სამ ნაწილად. კოლაჟში წარმოდგენილი არის მხოლოდ და მხოლოდ ჩემი ვიდეო გაკვეთილებიდან შესრულებული ნამუშევრები და ვინც ჯერ კიდევ არ შემოერთებულა ჩვენს დიდ გუნდს და არ ხატავს ჩვენთან ერთად, აუცილებლად შემოგვიერთდით და რა თქმა უნდა გამოიწერეთ ჩემი არხი და დააჭერთ ზარის ხილაკს, გამომიგზავნით თქვენი ნამუშევრები. დღეს წარმოდგენილი იქნება მხოლოდ პირველი 20 ბავშვის ნამუშევარი.